იმდენად მძიმე ვითარებაა საქართველოს-რუსეთის ზოლზე. არხოტიდან რომ გადავიდე პირიქით ახევსურეთში, ხო? შატილამდე დათუჯურის უღელტეხილიდან ყველაფერი მკვდარია. შატილში ალბათ 20-25 ადამიანია. წუქიოში ცხოვრობს ერთი კაცი. მუცოს ჭალაში ორი ოჯახი, ორი ადამიანით. მუცოში კიდევ 3-4 კაცი. შემდგომ არდოტში 2 კაცი, ანდაგში სოსო და ხონისჭალაში 4 ოჯახი, შეთეკაურების სულ 7 კაცი და პირიქითა თუშეთის არიელია მთელი პირიქითა თუშეთის ერთ დიდ ხეობას ჭეშოში ერთი და საბედნიეროდ მეორე ახალგაზრდა კაცის მივიდა 2 ადამიანი აცისყლებს. აი როგორი მძიმე ვითარება გვაქვს დღეს საქართველოს-რუსეთის საზღვარზე. სახელობით და გვარებით და რაოდენობით თითო კაცი ცხოვრობს და გვინახავს საზღვარს და რა ქმნის ამ პრობლემას? ჯანდაცვის სერვისების უქონლობა. ადამიანი ავად რომ იყოს, კაცი არ არის შენი მომხედავი. აბანოს უღელტეხილიც იკეტება, დათუჯვარიც იკეტება, ზამთარში მთელი ზამთარი კი 6 თვე გრძელდება, გადასვლა ფაქტობრივად შეუძლებელია და თუ ღრუბლიანი ამინდი იყო, სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენიც ვერ აღწევს და ვერ აგნებს გზას და ამ დროს რა ხდება? განწირული ხარ სასიკვდილოდ. დღემდე სატელეფონო კავშირი არ არის ხალხო საზღვრისპირა ზონებში. 3.800.000 ლარი დახარჯეს ბიუჯეტიდან არხოტის ხეობის ელექტროფიცირებისთვის და გიგლასთან 800.000 ლარი გადაიხადეს მიწაში რომ კაბელი ჩაედოთ და დღემდე უშქოდ არის ჭიმღა დარჩენილი, იმიტომ რომ ის ფული შეჭამეს